Amitom batalon Mihail, tkventan budisti khti. Ukatsava tkventan, magram ar ari chveni ase tkvat problema es, ase tkvat. Da igegmo ase damtkhvebi aks. Batom Kvizhinadze samushao jgupi aks, 12-ce dagegmilu khonda, chvens kide asete გაერთიანებული კომიტეტების თემა და ახლა კიდე საკითხის დამატება მოგვიწია გენერალ აუდიტორის არჩევასთან დაკავშირებით, ასე რომ სინქრონია და ჩართული. გთხოვთ ყველა კომიტეტის წევრს რომ მოვიდეს, იმიტომ რომ გვინდა რომ ასე ვთქვათ ეს არჩევნები, რომელიც ეხება გენერალ აუდიტორს, იყოს ლეგიტიმური და იყოს სრულად ჩატარებული. მეგობრებო, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს სახელმწიფო აუდიტის, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელს 20 სექტემბრის გადის უფლებამოსილება ეწურება, შესაბამისად მოქმედი კანონმდებლობისა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ კონსტიტუციიდან გამომდინარე აუდიტის შესახებ ორგანული კანონიდან გამომდინარე წარმოადგინა კანდიდატურა და ეს არის ბატონი ცოტნე ავლაშვილი. Საქართველოს პარლამენტის ბიუროм 16 სექტემბრის გადაწყვეტილებით დაგვავალა, რომ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა განიხილოთ აღნიშნული საკითხი და გავცეთ შესაბამისი დასკვნა საკითხთან დაკავშირებით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფო აუდიტი არის უნიშნელოვანესი სტრუქტურა. ეს არის ერთ-ერთი მთავარი ინსტიტუტი საქართველოს პარლამენტის, რომელიც უზრუნველყოფს საჯარო ფინანსებზე და ხალხის ფულზე კონტროლის უმაღლეს დონეს. მთავარი ინსტრუმენტია ჩვენთვის. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო აუდიტი მუშაობდეს უმაღლეს დონეზე და მისი ხელმძღვანელი იყოს მაღალი პროფესიონალი და რაც მთავარია, იყოს ამ ინსტიტუტის მაღალ პროფესიული და დამოუკიდებელი ფუნქციონირება უზრუნველყოფილი. გამომდინარე აქედან ჩვენ დავამატეთ საკითხი დღის ეს რიგში და თითოეული თქვენთაგანის ხელმოწერა გვაქვს. ეხლა რაც შეეხება თვითონ ბატონ ცოტნეს, მისი ასე ვთქვათ წარდგინება გააკეთა, კანონიდან გამომდინარე პარლამენტის თავმჯდომარემ უნდა გააკეთოს წარდგინება და ну აქ ასეთ შემთხვევაში მე უნდა გამოაკეთო წარდგინება, მას დიდი წარდგინება ჩვენგან არ ჭირდება, ჩვენი კომიტეტი მას კარგად იცნობს. ჩვენთვის ასე ვთქვათ, ნაცნობი ადამიანი გახლავთ. ის ფინანსთა მინისტრის მოადგილეა დღევანდელი მდგომარეობით, კვალიფიციური ადამიანია, მე უბრალოდ გაგაცნობთ მის ბიოგრაფიას და თქვენ იცით რომ ხშირად ყოფილა მისი გამოსვლა ჩვენთანაც როგორც ხაზინის ხელმძღვანელი და რამოდენიმე დეტალს გაგაცნობთ ბიოგრაფიიდან ბატონი ყავლაშვილის. ესე იგი 2015 წლის სექტემბრიდან ის გახლავთ ფინანსთა მინისტრის მოადგილე, 2013 წლის იანვრიდან ასევე იყო სახაზინო სამსახურის უფროსი, 2012 წლის ივნისიდან გახლდათ 13 წლის იანვრამდე ფინანსთა სამინისტროს ფისკალური პროგნოზირების დეპარტამენტის უფროსი, მანამდე 2008 წლის ოქტომბრიდან ივნისამდე ის ასევე ფინანსთა სამინისტროში მუშაობდა, საბიუჯეტო დეპარტამენტის უფროსის მოადგილე იყო. 2007 წლებში ასევე ფინანსთა სამინისტროში საბიუჯეტო დეპარტამენტის პოლიტიკისა და ნაერთი ბიუჯეტის ფორმირების სამართლოს მთავარი სპეციალისტი გახლდათ. 2007 წლის მაისიდან ნოემბრამდე ფინანსთა სამინისტროში ნაერთი ბიუჯეტის ფორმირების სამართლოს უფროსი სპეციალისტი იყო. 2006 წლის დეკემბრიდან 2007 წლის მაისამდე ასევე ფინანსთა სამინისტროს ნაერთი ბიუჯეტის ფორმირების სამართლოს სპეციალისტი იყო. 2006 წლის სექტემბრიდან დეკემბრამდე გახლდათ ფინანსთა სამინისტროს ტერიტორიული ერთეულების ბიუჯეტის სამართლოს სპეციალისტი, ხოლო მანამდე 2005 წლის აპრილიდან 2006 წლის მაისამდე რკინიგზის რესტრუქტურიზაციის დამხმარე პროექტში ბუს ალენ ჰამილტონში ექსპერტის თანაშემწე. მას აქვს დამთავრებული ჩვენი უნივერსიტეტის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის ფაკულტეტის, ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის ფინანსების და საბანკო საქმის დაზღვევის მიმართულებით აქვს მაგისტრის აკადემიური ხარისხი, ხოლო მანამდე დაამთავრა ჩვენი უნივერსიტეტის ასევე ფინანსების საბანკო საქმის ბაკალავრის ხარისხი აქვს და აქვს შემილაგით რათვის ერთ-ერთი საუკეთესო სტუდენტი და ძალიან კარგი და წარმატებული მაგისტრის
გახდა თან თოლსა ეს. მოკეთ ეს ადამიანი ჩვენთვის ცნობილია, ჩვენ შეგვიძლია დავახასიათოთ როგორც ერთ-ერთი კარგი სპეციალისტი ფინანსთა სამინისტროდან და მას ჩვენი კომიტეტი კარგად იცნობს. გამომდინარე აქედან, კანონმდებლობიდან გამომდინარე, ჩვენ და მოუსმინოთ ბატონ ცოტნე ყალაშვილს და გავიგოთ მისი ხედვა, როგორი არის სახელმწიფო აუდიტთან დაკავშირებით და თუ რაიმე კითხვები ექნებათ, შემდეგ უნდა დავუსვათ მას. ისვენ ცოტნე. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, ბატონო პარლამენტის წევრებო, კომიტეტის წევრებო. დიდი მადლობა ჩემი წარდგენისთვის, კომიტეტისთვის. აქვე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ შალვა პაპუაშვილს ჩემი კანდიდატურის დასახელებისთვის გენერალური აუდიტორის თანამდებობაზე. ეს ძალიან მაღალი დობა ჩემს მიმართ გამოხატული და მაქსიმალურად შევეცდები რომ ეს პასუხისგებლობა ღირსეულად ვატარო დამტკიცების შემთხვევაში. აქვე მინდა წარმატებები უსურო ბატონ ირაკლი მექვაბიშვილის დღევანდელ გენერალურ აუდიტორს. ირაკლი მექვაბიშვილის მოღვაწეობის პერიოდში მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა და დღესდღეობის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მუშაობა და შედეგები ძალიან მაღალ შეფასებებს იმსახურებს. მე პირადად ვიცნობ ირაკლის კოლეგიალური, ძალიან კარგი კოლეგიალური პატივისცემაზე დაფუძნებული ურთიერთობა გქონდა ამ წლების განმავლობაში და მადლობა მინდა გადაუხადო მას ამისთვის. რაც შეეხება ჩემი კანდიდატურის წარდგენას გენერალური აუდიტორის თანამდებობაზე, მინდა გითხრათ, რომ სრულად მაქვს გაცნობიერებული ის პასუხისგებლობა, რაც დამეკისრება დამტკიცების შემთხვევაში და ძალისხმევას არ დავიშურებ, რათა ეს უმნიშვნელოვანესი და წარმატებული ინსტიტუცია გახდეს კიდევ უფრო ეფექტიანი და წარმატებული. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ჩემი კანდიდატურის დამტკიცების შემთხვევაში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ფუნქციონირების 4-ვე პრინციპი, როგორიც არის დამოუკიდებლობა, პროფესიონალიზმი, გამჭვირვალობა, იქნება განუხრელად დაცული და ამ პრინციპების გარშემო ყველაფერს გავაკეთებ, რათა სისტემური განახლება და განვითარება შევიტანო სამსახურის საქმიანობაში. რაც შეეხება სამსახურის ფუნქციონირების მიმართულებებს და დაფარვის არეალს, მოგეხსენებათ სახელმწიფო აუდიტის სამსახური არის უმნიშვნელოვანესი პერკეტი სახელმწიფო ფინანსების მართვის კონტროლის მიმართულებით, ეს არის უდიდესი პერკეტი პარლამენტისთვის და მჭიდრო თვითანამშრომლით საქართველოს პარლამენტთან, კერძოდ საფინანსო და ბიუჯეტო კომიტეტთან, რათა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ შემუშავებული რეკომენდაციები, მიგნებები იქნეს მაქსიმალურად სწორად აღქმული აუდიტის ობიექტების მხრიდან და მაქსიმალურად გათვალისწინებული და დანერგილი საკუთარი ფუნქციონირების გაუმჯობესებისათვის. ასევე თქვენ მოგიხსენებათ, რომ მე ზუსტად 16 წელია, პრაქტიკულად ზუსტად 16 წელი არის მე რაც საჯარო ფინანსების მართვის სფეროში მუშაობ, კერძოდ ფინანსთა სამინისტროში. სპეციალისტიდან დაწყებული მინისტრის მოადგილემდე გავიარე პრაქტიკულად ყველა საფეხური, ყველა მიმართულება და ამ ხნის განმავლობაში დამიგროვდა საკმაოდ დიდი გამოცდილება საჯარო ფინანსების მართვის ნაწილში. ბევრი საინტერესო რეფორმა გატარდა ჩემი ფინანსთა სამინისტროს მუშაობის დროს, რომლის უშუალო მონაწილეც ვიყავი. და ეს გამოცდილება ძალიან დამეხმარება, რათა აუდიტის სამივე მიმართულება
როგორიც არის ფინანსური აუდიტი, ეფექტიანობის აუდიტი და შესაბამისობის აუდიტი, უფრო გავაძლიეროთ და უფრო ეფექტიანი გავხადოთ. ასევე მინდა მოკლედ თქვა ურთიერთობების შესახებ. ჩვენ მჭიდრო ურთიერთობები გვექნება იმ პარტნიორ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომლებიც აუდიტის თემებზე მუშაობენ, რათა ჩვენი პროგრესი იყოს აბსოლუტურად შესაბამისობაში მოწინავე საერთაშორისო სტანდარტებთან და ევროპულ საუკეთესო ევროპულ გამოცდილებასთან. და ბოლოს მინდა გითხრათ, რომ მადლობა გადაუხადო ფინანსთა სამინისტროს. უწყება საკმაოდ ემოციურია ჩემთვის ფინანსთა სამინისტროდან წამოსვლის და სხვა თანამდებობაზე გადასვლის პერსპექტივა, განსაკუთრებით გამოყოფ ხაზინის სახელმწიფო ხაზინის სამსახურს, რომლის უფროსადაც 10 წლის განმავლობაში ვიმუშავე, გადავხდი ფინანსთა სამინისტროს სისტემაში. თითოეულ თანამშრომელს ძალიან დიდ მადლობას თბილი და პროფესიული თანამშრომლობისთვის. დიდი მადლობა. კითხვები ხო არა გაქვს? სანამ კითხვებზე გადავარ, მანამდე ბატონ ანტონო ბოლაშვილს უნდა მივესალმო, როგორც ჩვენი კომიტეტის წევრს და მიულოცო აქ ხოფლან და წარმატებები ჩვენთან მუშაობაში. ბატონ ანტონ, გამიხარდა თქვენი დანახვა. ახ, იმდენი ორონტრიალი იყო დღეს დილიდან, ნუ თავიდანვე ვერ თქვი. მეგობრებო, კითხვები რაც გაქვთ? ბატონ რომან და ბატონ სანდრო. ისმენთ. ბატონ ცოტნე, თქვენ შეხვდით თუ არა პარლამენტის თავმჯდომარეს და რა საუბარი ქონდათ თუ შეხვდით? დიახ, შეხვდით. მოგეხსენებათ, პარლამენტის თავმჯდომარემ წარმოადგინა მე ამ პოსტზე. შემდეგ ვინ გაგიწია რეკომენდაცია? მე ყველა შეკითხვას გეტყვით და მე მიპასუხოთ ერთად. ა, კი ბატონო. და მესამე შეკითხვა მაქვს. როგორ აპირებთ მოადგილეების დანიშნას? ხართ თუ არა თქვენ თავისუფალი გადაწყვეტილების მიღებაში? რა პრინციპით შეარჩევთ მოადგილეებს? დარჩებიან თუ არა ისინი, ვინც დღეს მუშაობენ? მადლობთ. ზანეთ. ა, ბატონო ცოტნე, მეორე კითხვა მაქვს. პირველი, ტექნიკურად თქვენ 16 წელი მუშაობთ X რომ იმ დაწესებულებაში, უწყებაში, რომელიც უნდა შეამოწმოთ, ანუ რაღაცნაირად თქვენ მოგიწევთ პირიქით სხვა როლში იყოთ. და ხო, ძალიან ბუნებრივი ეჭვიშდება, რომ თქვენ ამას ვერ შეძლებთ, უბრალოდ იმიტომ, რომ თუ ეს ხალხი კარგად მუშაობდა, პროფესიონალები იყო, თქვენ მათთან პრობლემა არ გაქვთ, ამდენი ხანი გაატარეთ, რასთან მადლობები უხადეთ, ეხლა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ ინსტიტუციის მმართველი, რომელიც ამ ხალხს ამოწმებს. ხო და თქვენი აზრით, რას მოიმოქმედებთ, რომ გარე დამკვირვებლისთვის ეს რისკი იყოს დაზღვეული? იმიტომ რომ ეს რისკი ცხადია იარსებებს ყოველთვის. ანუ შეიძლება თქვენი მეგობარი, რომელსაც თქვენ ბევრი წელი ერთად იმუშავეთ, შეცდომა რომ დაუშვას, თქვენი ქმედებების გამო, ანუ სამსახური დაკარგოს მაგალითად, ხო, ანუ თქვენ მოგიწევთ მაგის კრიტიკა, თქვას რომ ამ კანონი დაარღვია, ასე შემდეგ. და ეს რაღაც ჩვეულებრივი ინტერესთა კონფლიქტი შეიძლება შეიქმნას. ცხადია, რომ ეს ვარყოფილიყო ჩვენ სახელმწიფო აუდიტში უნდა მოგვიყვანა ადამიანი საერთოდ გარდა, რომელიც არ უმუშავია სახელმწიფო სტრუქტურებში, ხო? ჩვენ პირიქით მოვიქეცით და რაგმე გეგმა ხო არ გაქვთ, როგორ დაასრულოთ ეს? ეს ერთი ნაწილი და მეორე, უშუალოდ ჩვენ გირჩს ეხება ეს. ასეთი სიტუაცია გვაქვს, მე ბევრჯერ მაქვს ნათქვამი სხვადასხვა თემატურ ჯგუფებში, მაგრამ უბრალოდ რადგან თქვენ მოგიწევთ ამ პრობლემასთან საქმის ქონა, ამიტომ თქვენ გითხოვთ. ესე იგი, ჩვენ ვართ ერთ-ერთი პარტია, რომელსაც ამორჩეულებია აფინანსებინ. ანუ დიდ პარტიებს ვიღაც დიდი დაფინანსებები ყავს, რაღაც რიცხავენ, რაღაც 60000, 40000 რაღაცას და ჩვენი სტანდარტული შემოწირულობა არის 20-30 ლარი. ანუ სტანდარტულად ჩვენი ამორჩეული ჩვენ გვირიცხავს დაახლოებით 30 ლარს. ყავს ბევრი, რამდენიმე 1000, რომელიც სხვადასხვა დროს დაუფინანსებია გირჩი და რამდენიმე ასეული, ვინც რაღაც პერიოდულობით ამას აკეთებს. და პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ თეორიულად ეს ყველაფერი არის არაკანონიერი.
ანუ ეს რო იყოს კანონიერი, მე მაგალითად ადამიანი ერთხელს რო შემომწირავს, მე თქვენ ანგარიშს უნდა გაიგზავნოთ თან ისეთი ფორმით, რომელიც მე არ მაქვს, ანუ ინფორმაცია არ მაქვს, მე ბანკი ამას არ მაძლევს და მე ამ ადამიანს უნდა დაუკავშირდე მისი პირადობის ფოტო ან რაღაც პირადობის ნომერი ავიღო ანგარიშის ნომერი და წარმოგიდგენთ ერთლარიანის გამოცეს უნდა გავაკეთო. ეს კანონმდებლობა თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობამ შექმნა, რომ ბიზნესმენებს გაურთულოს ქართულოსნების დაფინანსება. და პოლიტიკაში მოსვლა. და ამით ებრძოდნენ, ასე ვთქვათ, შეზღუდვებით, რომ რამენად იქნება არ დავაფინანსოთ და დიდი ფული არ დავუშვათ პოლიტიკაში. ნაციონალების დროს იყო ეს. ხო და მაგრამ ეს კანონმდებლობა დარჩა და ჩვენ სრულიად განსხვავებულ, ასე ვთქვათ, განსხვავებულ პოლიტიკას ვახორციელებთ, ასე ვთქვათ, განსხვავებულ თამაშს თამაშობთ. და აშკარად ეს კანონი არ იყო დაწერილი იმისთვის, რომ ჩვენი პარტია დაიბლოკოს, მაგრამ ახლა ამ მომენტში დაბლოკილი ვარ. თქვენ მაგალითად წინაძეს 27000 ჯარიმა გამოგვიწერეთ და სულ გვაგვიწერთ ჯარიმებს პერიოდულად, იმიტომ რომ ჩვენ სულ ვარღვევთ ამ კანონს, მაგრამ ჩვენ ნათქვამი გვაქვს, რომ ვარღვევთ ამ კანონს. ვიხდით იმ გაგებით, რომ საწავალთ, რომ ჩამოგაჭრიან ანგარიშიდან და ასე შემდეგ, ჩვენ საბჭო დაფინანსებას არ ხარჯავთ და კი გვიდევს ეს ფული ანგარიშზე და ჩამოგვაჭრეთ ხოლმე. შეიძლება საბოლოო ჯამში კლიანტ რას საბჭო დაფინანსება ხო ჩამოგვაჭრათ, მაგრამ მე უბრალოდ პრინციპი მაინტერესებს. აი ყურეთ, რაღაც კანონია, რომელიც ტექნიკურად ჩემ პარტიას ბლოკავს. და მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია ამის თაობაზე, მაგათ ერთლარიან შემოწირულობაზე. იგივე ვალდებულება უნდა მქონდეს თუ 60000-იანი. ხა 60000-იანი ვიღაც რომ შემოწიროს, მე პირველ ნომერსაც გავიგებ და რა ვიცი, თუნდაც ბიოგრაფიასაც გავიგებ და ყველაფერს და მოგაწვით, მაგრამ მაგალითად მე რო შემოწირულობა მოდის და საჯაროდ რო დეს ჩემ საიტზე ვინ შემოვწირო? მე არ შემიძლია ამის ვერიფიკაცია, პრობლემა რაშია, ხო? ანუ ზუსტად არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ადამიანს თქვა რომ აი მე შემოვწირე სახელი გვარი და საბანკო ამონაწერი შემიძლია მოგაწოდოთ. აი საბანკო ამონაწერი, ბანკი რას მოსლებს? მეტი არაფერი არ მაქვს. თქვენი აზრით, 1 ლარიანზე, 5 ლარიანზე, 10 ლარიანზეც იგივე წესი უნდა ვრცელდებოდეს, რაც 60000-იანზე. და ჩემთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფაქტობრივად მე მაინტერესებს ჩვენი პარტია ოდესმე გადავალ ლეგალურ სფეროში თუ არა. და ჩვენ გვინდა ჩვენ სახელმწიფო აუდიტში რამდენიმე შეხვედრას გავმართეთ ამის თაობაზე, რომ ჩვენ გვინდა ეს გავაკეთოთ ტექნიკურად, რომ ჩვენი საქმიანობა კანონთან იყოს თანხმობაში, მაგრამ კანონი ხა ბლოკავს, ანუ ჩვენ თავს ხო არ გავაჩერებთ? ჩვენ ამორჩევლებს ხო არ ვიტყვით და ფული არ ჩავგვირიცხოთ, იმიტომ რომ ჩვენ როგორ ვიარსებოთ ამ შემთხვევაში? და ამ მომენტში გვირჩევნია, რომ დარგვევები დავაგროვოთ, რომ 1-5000 ლარიანი ჯარიმა მივიღოთ ბევრი დარგვევის და ვიდრე ყოველ კვირას მივიღოთ 5000-იანი ჯარიმა. და დამეთანხმებით, რომ ეს არასწორი მიდგომაა და არის ახლა ზადკად პასუხი თუ არა, მაგრამ ზოგადად ჩემი პოზიცია თქვენდა მიმართ, მათ შორის ამ კითხვაზე იქნება დამოკიდებული. მადლობა. ალბათ ორი მადლობა შემდეგ რა გზა. მოგესალმებით, ბატონო ცოტნე. ძალიან მიხარია, რომ ასეთი კანდიდატურა ხართ შერჩეული, რომ ამ წლების განმავლობაში, როგორც აღნიშნეთ, 16 წელი ფაქტიურად ფორმირებული ხართ და ყალიბდებოდით, როგორც შესანიშნავი სპეციალისტი ფინანსთა სამინისტროში. მე მხოლოდ კარგი განწყობა გამაჩნია თქვენი პიროვნების მისამართით, იმდენად რამდენადაც ხართ ძალიან კარგი სპეციალისტი, იცნობთ დარგს და მოდიხართ აი ამ დარგიდან. აუდიტის სამსახური თქვენთვისაც ძალიან კარგად არის ცნობილი, რომ არის ძალიან დიდი საპასუხისმგებლო რგოლი და შესანიშნავი კოლექტივი. ჩვენ პარლამენტს განსაკუთრებული ურთიერთობა გაგვაჩნია ამ სამსახურთან დაკავშირებით და მე გახლავართ იმ აუდიტის ჯგუფის წევრი, სადაც ჩვენ ძალიან ბევრი მიგნება, ძალიან ბევრი რეკომენდაცია არის განხილული. მიმაჩნია, რომ ჩვენი ურთიერთობები, რა თქმა უნდა, საქმიან ურთიერთობაში კვლავ გაგრძელდება. მე წარმატებები მინდა გისურვო მომავალ საქმიანობაში და მჯერა, რომ თქვენ პრინციპულად, კვალიფიციურად გააგრძელებთ ამ მეტად საპასუხისმგებლო საქმიანობას ამ მეტად მნიშვნელოვან სამსახურში. ირა გურგის. კეთილი. მე კითხვა არ მაქვს, მე მინდა 1-2 სიტყვა ვთქვა. ცოტნეზე, ძალიან მაგარი ახალგაზრდა, ძალიან კვალიფიციური ჯავახიშვილის უნივერსიტეტის აღზრდილი, მთელი თავისი ცხოვრება, კარიერა მიუძღვნა სახელმწიფო ფინანსებს, ბიუჯეტს, ხაზინაში მუშაობდა, აქედან გამომდინარე ვინ ვინდა ბატონმა ცოტნე მიცის თითოეული თეთრი სახელმწიფო ფინანსების ყადრი. თუ რამე გამოწვევა არის დარჩენილი სახელმწიფო აუდიტის სამსახურში, ამ გამოწვევას დარწმუნებული ვარ მაქსიმალურად მოაგვარებს და ამას უზრუნველყოფს. აქვე მინდა ბატონო ირაკლი, თქვენი სახმობით, მე ირაკლი მექვაბიშვილს მადლობა გადაუხადო მისი მუშაობისთვის
teleam celebiz gamobashi man sheizlo gargul reformebis ganakhortsiela sakmaot im angarishebshi rasats kitkhulot magali shepaseba da chvens vkhedavt im tanamshromlobas da darzunebuli var kide upro gazlirdeba shemdegi khemzghonelis khelshi auditi samsakhurtan komitetis tanamshromlobas rom kide vertkhel mikharia ro aseti kvalifitsiuri adamiani bzandebit მეგობრებო, მადლობებისთვის როგ ექნება, ჯერ კითხებს უპასუხოს, ესა ბატონ გოცერიძის და სანდროს, ამიტომ უპასუხეთ. ნო რომან, მე პირადად შალვამ შემომთავაზა, შალო პაპუაშვილმა შემომთავაზა ეს კანდიდატურა და წარდგენა ამ კანდიდატურაზე. ხოლო რეკომენდატორები იყვნენ ის ადამიანები, ვისთანაც მე მიმუშავია. Magalitat finanțează ministri, muadgilevi, da, și așa. Rad șeheba. Anu, baton și-a luat când ghicul nobda, s-a tot condat șeheba de smi. Am tu când ghicul cu atom, și-a luat papoșul, dar nici n-a dat, dar era clar care va șulma. Chibaton. Care și-a dat șehetul? Rachel, ce am avut gile, bisa Danișul Nisakit, me, piratul, sunt sami am avut gile, trevandeli, general Luri Auditor, sami am avut gile, ce mi dam tkice, bisa Mtrovaș, Bekneba, Sakmija Nisha Hodra, Kanu Hilaut, Ertmanitis, Mosa Zrebeps, Gautsulit, Mat, Mama Altandak, Ašovit, Mat, Hedwebs. Mă uismente, mi se tamie haduit, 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 mi se მაგალითად, ნოდარ ჯავახიშვილი დარჩება მოადგილედ. Რომელიც ივანიშვილის დანიშნული იყო, მექვაბიშვილის დროსაც. შევხვდები. ახლა მექვაბიშვილმა დანიშნა ნოდარ ჯავახიშვილი არა თქვა ახლა. Თუ პარლამენტი ჩემს კანდიდატურას დაამტკიცებს, ამ შემთხვევაში მე შევხვდები. Არ დღეს არსებულ მოადგილებს, გენერალური აუდიტორის არსებულ მოადგილებს, გავიგებ მათ ხედვებს თავის მომავალთან დაკავშირებით, რას ფიქრობენ, რას აპირებენ და იმის და მიხედვით მოხდება გადაწყვეტილების მიღება. Თუ საჭირო გახდება, კიდევ ვიმეორებ, ახალი მოადგილის შერჩევა შერჩეული იქნება მისი პროფესიონალიზმის ნიშნით. Გამოცდილებით, რა თქმა უნდა. Რაც შეეხება თავისუფლებას, მე ვთქვი ჩემს სიტყვაში, რომ მე აბსოლუტურად გაცნობიერებული ვარ ის მაღალი პასუხისგებლობა, ის პრინციპები, რაც ორგანული კანონით სახელმწიფო აუდიტის სამსახურს მოეთხოვება და შესაბამისად გპირდებით, რომ ყველაფერს გავაკეთებ, რომ ეს პრინციპები იქნება დაცული და სახელმწიფო აუდიტის საქმიანობა იქნება ამ პრინციპების გარშემო აგებული სრულად. Რა შეეხება დაახლოებით, მე მგონი გიპასუხეთ ამ დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით მითხარით, ხო? მკითხეთ თქვენს ბატონ რაქუეშვილის კითხვას პასუხი პირველ კითხვას. Კი ბატონო, მე ფინანსთა სამინისტროში ბევრი კოლეგა მყავს, ბევრი საპატივსაცემო ადამიანი, ძალიან დიდი დრო მაქვს ფინანსთა სამინისტროში გატარებული, თუმცა თუ მოიკითხავთ ჩემს მოღვაწეობას, ჩემს სხვადასხვა თანამდებობაზე, ნახავთ, რომ ჩემი გადაწყვეტლებები იქ არ ყოფილა მეგობრობის და ემოციებზე დამყარებული, ეს იყო პრაგმატული და შინაარსზე გათვლილი გადაწყვეტლებები. შესაბამისად, ასევე ვაპირებ ვიმუშაო სახელმწიფო აუდიტის სამსახურშიც. Რაც შეეხება დაფინანსების საკითხს, საინტერესო საკითხია. Მე დღეს არა ვარ მზად კითხრათ ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, ჩემი კონკრეტული პოზიცია ამასთან დაკავშირებით. ჩავიხედავ ამ საკითხში დეტალურად, შევისწავლით ევროპულ გამოცდილებას და იმის და მიხედვით შესაძლებელი იქნება მე ვიმუშაოთ პარლამენტთან, თუ საჭირო იქნება გარკვეული ცვლილებების განხორციელება. Მადლობა. Სხვა კითხვები ხო არა გაქვთ? Ara, ce kit hoi, ce da, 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 ce kit hoi. Pemi, da, ce mi-am să zic, am utcua. Audit sam sa hori, sa risco la zmișolovani, jer te-ti da, constituția sa cum au dat sulii organul, mi-am zis, da, mă uit de blubași arunda.
ეროვდეს არავინ, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არა, აუდიტის სამსახურმა დღემდე ვერ შეამოწმა რკინიგზა მიუხედავად იმისა, რომ სასამართლომ გასცა ამის ნებართვა და გეგმაში შევიდა შეიტანეს 2023 წელს. 7 თუ 8 წელიწადია არ შემოწმებულა. ეს დამოუკიდებლობაზე ზოგადად, ამიტომ მთავარი პრობლემა იმაშია, რომ მე მაგ ასეთი განცდა, რომ თქვენ არ იქნებით აუდიტის სამსახურის ახალი ხელმძღვანელი, ვერ იქნება დამოუკიდებელი. არ ქონდა პრეტენზია, როდესაც ფინანსდამინისტრის მოადგილე იყავით და მართლაც მე უკეთესად გიცნობ თქვენ და ეს კომიტეტი, ვიდრე პაპუაშვილი. ბატონი შალვა პაპუაშვილი არ გიცნობ თქვენ. ვთქვით, მას დაავალეს თქვენი დანიშნვა. რაც შეეხება და სწორედ აქედან არის გამომდინარე პრობლემა, იმიტომ რომ გრძელდება ის ტრადიცია, როდესაც კონსტიტუციურად უფლებამოსილი ორგანო და პირები ვერ ახორციელებენ დამოუკიდებლად თავის შესაძლებლობას. და რამდენად სავალალო არ უნდა იყოს, ეს პრეზიდენტსაც ეხება. ვინაიდან ეროვნული ბანკის საბჭოს ერთი წევრი გახდა თქვენი კოლეგა ფინანსამინისტრის მოადგილე, მეორე წევრი ეროვნული საბჭოს დაინიშნა ეკონომიკის მინისტრის მოადგილე, მესამე წევრი ეროვნული ბანკის საბჭოში დაინიშნა ეკონომიკის ყოფილი მინისტრი. ეს ყველაფერი მოდის მთავრობიდან და პრეზიდენტიც კი წინ ვერ აღუდგა იმ დავალებას, რომელიც რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილის დავალებით ხორციელდება მთავრობის მიერ. მან გაბედა ერთხელ საკუთარი კანდიდატის წარდგენა ამ კომიტეტში და ორივე ჩავარდა. ერთმა დროზე გაასწრო, ვინაიდან ერთი წელიწადი არ იხილებოდა მისი კანდიდატურა და მიხვდა რაში იყო საქმე, მეორე პრინციპულად მოვიდა ამ კომიტეტამდე და ჩემგარდა ყველამ წინააღმდეგი მისცა ხმა და შემდეგ მთელმა პარლამენტმა და იმის შემდეგ პრეზიდენტი მიხვდა. რომ არავითარი აზრი არ აქვს ისეთი კანდიდატურის შერჩევას, რომელსაც მაინც არ დაამტკიცებს პარლამენტი. და ეს ესმოდეს ახლა ქალბატონ სალომეს სირცხვილია, რომ მას ასეთი კონსტიტუციით აღჭურვილ პირს ეროვნული ბანკის საბჭოში საკუთარი კანდიდატის წარდგენის უფლებაც კი არ მისცეს და ეროვნული ბანკის საბჭო გადაიქცა ჩამოწერილი მინისტრებისა და მოადგილეების თავშესაფრად. რაც შეეხება დღევანდელ შემთხვევას, თქვენ რა თქმა უნდა არ დაგნიშნათ პარლამენტის თავმჯდომარემ. თუმცა ეს იყო მისი პირდაპირი მოვალეობა. თქვენ დაგნიშნათ მთავრობამ, ირაკლი ღარიბაშვილმა, დაგნიშნათ იმ ნიშნით, რომ თქვენ იქნებით მართული და არ იქნებით დამოუკიდებელი. კიდევ ერთი ცუდი ტრადიცია დამკვიდრდა, რადგან დაირღვა კარგი ტრადიცია. აუდიტის სამსახურს ერქვა კონტროლის პალატა. ჩემი შექმნილია ეს პირადად. მისი თავმჯდომარე, პირველი თავმჯდომარე მე დავნიშნე. ავტოსილაგაძის სახით. მეორე თავმჯდომარე შავიშვილი, რომელიც უნდა დამენიშნა პირველად, ოღონ უარი მითხა, მაგრამ მე მაინც იქ აღმოჩნდა ასეთი არი ბედი, ასე ვთქვათ, ადამიანების პირველი თავმჯდომარე მინდოდა ის რომ ყოფილიყო, მაგრამ მან უარი განაცხადა. ერთი ადამიანი მიშა ჩიკვილაძე იყო ფინანსამინისტრის საკონტროლო სარევიზიო სამსახურის უფროსი. აი ამ ადამიანით ავაწყოთ ეს სისტემა. იყო ტრადიცია, რომ იქ არ უნდა ყოფილიყო აღმასრულებელი და განსაკუთრებით იმ სტრუქტურების წარმომადგენელი, რომელიც ვერ იქნებოდა დამოუკიდებელი და შეზღუდული იქნებოდა გარკვეული, ასე ვთქვათ, თუნდაც მისი წარსული გამოცდილებით. მუდამ ინიშნებოდა დამოუკიდებელი, მეტნაკლებად დამოუკიდებელი პირები. იმის შემდეგაც, იმის მერეც, თუნდაც ნაციონალური მოძრაობის დროს დეპუტატი იყო, ხოლო მექვაბიშვილი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელი იყო და საბანკო სისტემიდან მოვიდა. ეს ტრადიცია, რომ ფორმალურად მაინც რაღაც ნიშნები ქონოდა დამოუკიდებლობის და დღეს გაქრა, პირდაპირ სახელმწიფო ვერტიკალის ნაწილი ხარ. ძალიან მკაცრი იქნება თქვენ და ჩვენ დამოუკიდებლობა. ყოველი თქვენი მოხსენება იქნება შედარებული იმასთან, როგორ წერდა წინა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ბევრი პრეტენზია ჰქონდა და აგერ ვამბობ, რომ კინიგზა ვერ შეამოწმა, იმის გამო ხელშეუხებელი დაწესებულებაა, მაგრამ მაინც მეტნაკლები, ასე ვთქვათ, სიმკაცით გამოირჩეოდა მისი დასკვნები. ვიქნებით ძალიან დიდი პოლიტიკური წნეხის ქვეშ, ვინაიდან პიროვნულად კი არ ვამბობ. პროცედურულად აცეხლა ხდება, თქვენ არ ახართ პარლამენტის მიერ რეკომენდირებული. ფინანსთა მინისტრს რა უფლება აქვს, რომ რეკომენდაცია მისცეს პარლამენტის თავმჯდომარეს? პარლამენტი ან კიდე ვიღაცა სხვას. პარლამენტის თავმჯდომარე თავისი უფლებამოსილიდან გამომდინარე თვითონ უნდა არჩევდეს კანდიდატურას. რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა ხართ თქვენ.
და ანგარიშვალდებული იქნებით პრემიერ-მინისტრის, ანუ იმ უწყების წინაშე, რომელიც ჩვენ უნდა აკონტროლოთ. ძალიან სამწუხაროა ეს, რომ საქართველოში დღეს არც ერთი ორგანო, მათ შორის პარლამენტი, ვერ მუშაობს ავტომატურად. Და სწორედ ეს არის იმ 12 რეკომენდაციის ერთ-ერთი მოთხოვნა, რომ ყველა უწყება და ყველა ინსტიტუტი თავის როლს ასრულებდეს და ევროკავშირში თუ გვინდა, უნდა იყოს ის რეკომენდაციები შესრულებული, რომელიც უზრუნველყოფს დამოუკიდებლობას სახელმწიფო ინსტიტუტებისა და მათ შორის პარლამენტის. არ მოგცემ თქმას, რა თქმა უნდა. მადლობთ. ირაკლებობთ რომ მე? კიდე დიახ პოზიცია მე დავფიქსირო. მე არ ვაპირებდი გამოსვლას, მაგრამ ბატონ რომან საწყენია, როდესაც ერთი ეკონომისტა ოჯახის წევრები ვართ და თქვენი აღქმები და განცდებით ცდილობთ რომ ეხა ადამიანი რაღაცა დააშანტაჟოთ და აბრუნებთ. კითხები დასვით, ვინ გიშლით? ამისთვის ხართ აქ ოპოზიცია, ეს ერთი, მეორე. ეხა მოყევით თქვენ და რაღაც მე შევქმენიო, კი ბატონო, მე მახსოვთ თქვენ მაშინ ობიექტური იყავით, სანამ იმ პარტიაში გაწევრიანდებოდით, მანამდე ადეკვატური იყავით ყველა თემებში. და ეხლა თქვენ ეხა ადრით იმ დროინდელ კონტროლის პალატას და სახელმწიფო აუდიტს, ანუ შედეგს ვერ ხედავთ? მესამე, ეხა თქვენ თქვით რომ გარე კადრი მოვიზიდეთ. მე ქვაბიშვილი გარე კადრი იყო საბანკო სექტორი და მაგრამ მაინც პრეტენზიები გაქვთ. და ეხა თქვენი აღქმებით და ნაციონალური მოძრაობის გრაფიკი და კალენდრით ვერ შევლენ ისინი ამა თუ იმ სახელმწიფო უწყებაში არის გეგმა შედგენილი, სადაც მომავალ წელს უწევს რკინიგზას შესვლა. იმის შემდეგ მოგვეცემა თქვენს და მეც შესაძლებლობა რომ კომენტარი გავაკეთოთ. და მანამდე ხა არ იცნობთ, იცნობთ, იმას ვერ გააკეთებთ. არ არის ეს სწორი მიდგომა ბატონ რომან და თქვენგან ცოტა გასაკვირია ასეთი მიდგომა. პირიქით, ხარი უნდა დაუჭირო და უნდა უთხრათ, აბა შენიცი, აბა მეტი თავისუფლება, აბა რამე თუ დაგჭირდა გვერდში გიდგავართ. იმის მაგივრად ხა წინასწარ უქმნით ასეთ განწყობას. არ გეკადრება და მე მესმის თქვენ ფსხორპილ ხართ იმ პარტიის. ხო, გაბედავს და ნოდარ ჯავახიშვილს მოხსნის? ბატონო, ბატონ რომან, ერთი წამი. ამას იქნება ტესტი. ამას დიპასუხა შევხვდები და იმის შემდეგო. თუ საფუძველი აქვს რომ მოხსნას და ან ის ადამიანი მიდის, არც ამაზე დაიხევს უკან. არა, უკვე გაშვებული. თქვენი აღქმები ავტომატურად წასული არიან. ბატონ რომან, მესმის რთულია, მაგრამ აი ტყულა მეჭუბებით ახლა. მოსმენა ამ სიმართლის, მაგრამ აგერ რაღაც შორს წავიდეთ. სახალხო დამცველის პოზიციას ღია გამჭვირვალე პროცესში შემოგთავაზეთ. თქვენ აირჩიეთ მართველი პარტია კანდიდატს არ დააყენებსო და ამაზეც კიდე პრეტენზიები გაქვს და რაღაცაა ვერ მიხვდითო, მაგრამ რაღაცაშია საქმე. ამ აღქმებით შორს ვერ წავალთ. ასე რომ ძალიან მაგარია ბიჭია, მაგარი გამოცდილებით, მაგარი ბექგრაუნდი და დარწმუნებული ვარ რომ უფრო უკეთესი და უფრო შედგიანი იქნება. შედეგი იქნება რომ ის რაც არის აუდიტის ხდომას და კარგი იქნება თუ დაესწრებით, სადაც კონკრეტული кейსები, კონკრეტული თანამდებობის პირები, კონკრეტული განყოფილების უფროსები თუ მერები თუ მისი მოადგილეები არიან გადაცემული შესაბამის უწყებებში და ეს არის და მიხვდებით რომ მუშაობს ეს სამსახური და დარწმუნებული ვარ მომავალშიც ასე გააგრძელებს. წარმატებები ცოდნის. მადლობა. მოადგილეები ავტომატურად წასული არიან უკვე როიცო თქვენ თავიდან ინიშნება აბსოლუტურად მისი არჩევანია და აი პირველი ტესტი იქნება ბატონო პატარა ჯავახიშვილი დარჩება თუ არა იქ ერთი დიახ კალატონებმა გისმენთ გისმენთ და ბატონო ირაკლი არც ის არის მე ვფიქრობ ალბათ შესანიშნე როცა პარლამენტის თავმჯდომარე ეკითხება თუ შეეკითხა ჯერ ესეც საკითხავია ფინანსთა მინისტრს სადაც 16 წლის განმავლობაში კადრი მუშაობს და მას კითხა რეკომენდაცია ამა თუ იმ პირთან დაკავშირებით და მოიკითხა ის როგორ იყო მისი განვლილი გზა მე მგონი ეს არ არის დანაშაული დიახ და ეს ჩავთვალოთ იმისათვის რომ პაპუაშვილს არ ქონდა მისი გადაწყვეტილების უფლება და მისი პიროვნების დაყენება სწორი შეფასება უთხრათ ეს მოსახლეობას მე ვფიქრობ სწორი არ არის ბატონო პატაგისმეთ ძალიან მოგლეთ პირველ რიგში ბატონო ცოდნემაც ძანა და მადლობა მინდა ბატონო ერეკლეს გადაუხადო კარგი თანამშრომლობისათვის ჩვენ სხვა დონეზე ავიყვანეთ ურთიერთობა და დარწმუნებული ვარ კიდევ უფრო გაღმავდება ბატონი ცოდნეს პირობებში რაც შეეხება აქ რამოდენიმე საკითხი დაისვა და შეიძლება მე უფრო შემიძლია პასუხი გავცე რა პარტიის დაფინანსებების შემოწმება არ არის აუდიტის საქმე სოფლიოში არ არის არც ერთი აუდიტის სამსახური და ქვეყანა სადაც ამას აკეთებს აუდიტი და ეს უნდა გამოვიდეს რაც შეეხება შემოწმებას უბრალოდ ინფორმაცია მაქვს და გეუბნებით რომ ადრე რა თქმა უნდა ჩვენამდე ვერ შედიოდნენ ძალოვან სტრუქტურებში მაგალითად ისეთშიდაც კი მაგალითად თავდაცვის სამინისტრო რო არის წელს აი შარშან ჩვენ სუსი შევამოწოთ, ჩვენა შევამოწოთ, როლ ჩვენთანაც გაიარა მათი ანგარიშმა. აღარო შსსოს რამოდენიმე ანგარიში და მათ შორის პროკურატურაშია გადაცემული, თავდაცვაც არის გახსოთ, გახმაურებული გადაცემა. რაც შეეხება რკინიგზას,
უბრალოდ თურკენიგ ზავ რაღაცა დომი არ ვიცი, სასამართლოში წავიდა და სანამ არ მორჩა სასამართლო, ვერ მოხერხდა იქ შესვლა ეწოლა და გადაწყვეტილებას. მიიღო გადაწყვეტილება, რომ აქ უფლება აუდიტ შემოწმების და ნუ ახლა რაზია საუბარი, ესე იგი რკინიგზას ვერ ამოწმებს და სულსაც მოწმებს სულსაც და ხო და გააგზავნა სამწუხაროდ 3 წელიწადი და ნუ ეს რაც არის. ეხლა რაც შეეხება ეხლა არა ის გაასაჩივრეს და შემდეგ ინსტანციებს წავიდა. ეხლა რაც შეეხება ბატონ ცოდნესთან დაკავშირებით, ესე იგი პარლამენტის თავმჯდომარის უფლება არის და ასახელოს ვინც უნდა და პარლამენტის თავმჯდომარეს უმრავლესობის მიერ არჩეული. აქ შედის ყველა რა, ჩვენი გუნდი და რო ვინმესთვის ეკითხა და ერთპირულად არ მიიღო გადაწყვეტილება, ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ თერმო უმრავლესობა უნდა დაუჭიროს ხარი. რა შეეხება ბატონ ცოდნეს, ნახეთ მისი ბიოგრაფია. 12 წელში ცოტა ისეთ რამეს ვამბობ შეიძლება, მაგრამ საკმაოდ დიდი თანამდებობის პირი იყო. იცით რატომ დარჩა? მე კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ მასში დაინახეს ნეიტრალური პიროვნება, თავისაგვის პროფესიონალიზმი და გააგრძელა მუშაობა. აი ეს არის თავარი და მნიშვნელოვანი და მე საერთოდ ფინანსთა მინისტროს ბევრჯერ მითქვია და ეხლაც ვამბობ, რომ მადლობა მათ, ვინც შეინარჩუნა ეს კადრები, ვინც იქ არის, თქვათ, აგი ბატონი ცოდნია, კაკაურძია თუ ვინც არის და ვინც არის. ამიტომ არის ძალიან პროფესიონალი თავის საქმესთან მიასადაგება აუდიტის სამსახურს მისი დღევანდელი თანამდებობა. ყველანი ჩვენ ვიცნობთ, როგორც დიდ პროფესიონალს და დარწმუნებული ვარ, იქნება ძალიან კარგი აუდიტის ხელმძღვანელი და გვექნება ძალიან კარგი თანამშრომლობა. წარმატებას გისურვებთ, ბატონო ცოდნია. მეგობრო, ჩვენ დავასრულოთ ესე მადლობების თქმის დრო მოვა, ბატონ ირაკლისაც მადლობას გადავხდეთ მაქავიშვის, ჯერ მას კიდე ერთი დღე აქვს დარჩენილი იქ სამუშაოდ, 20-მდე არის. მისი როლი მართლაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანის პირობებში და ბატონაც კოკიჟინაძე ინსტიტუციონალური პროგრესი განიცადა ამ სამსახურში, ჩვენ ამას აღვნიშნავთ სპეციალურად, როდესაც მან პრეზენტაცია გააკეთა ერთი თვის წინ იქ ჩვენ ვიყავით ყველა და ნახეთ როგორ აფასებენ არა მარტო ქვეყნეში, არამედ ქვეყნის გარეთაც. ნახეთ სოფლიო ბანკის ისეიდის შეფასებები და მეიმედი მაქვს, რომ ახალი ხელმძღვანელის პირობებში ეს ყველაფერი გაგრძელდება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ინსტიტუტის და ჩვენი კომიტეტის თანამშრომლობა, სახელმწიფო აუდიტის და იმ ჯგუფის მუშაობა, რომელსაც ბატონი პატაკუჟინაძე ხელმძღვანელობს, სამუშაო ჯგუფის, და ეს არის ერთ-ერთი მთავარი ღირსი ამ პარლამენტის პირობებში და იმ სიტუაციაში, როდესაც ზედამხედველობა არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი საპარლამენტო თანამშრომლობის თუ საპარლამენტო ურთიერთობებისათვის. ამიტომ ეს საკითხი არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ჩვენ ამას ყურადღებას ვაქცევთ და იმედი გვაქვს, რომ ეს თემები განვითარდება, გაძლიერდება და კიდევ უფრო მაღალ დონეზე ავა. ჩვენი პროცედურიდან გამომდინარე, გვევალება კენჭისხრი ჩატარო. კენჭისხრა არის ღია, ხო, ამ საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ ქორომი გვაქვს, ხო, კენჭისხრის ეს ნინა. ანუ კენჭისხაზე ვაყენებ, რომ ჩვენ უნდა რეკომენდაცია გავცეთ პლენარული სესიისთვის, როგორც კი თქვა, პარლამენტის ბიუროზე მივიღეთ ჩვენ დავალება პარასკევს, რომ ეს შევიდეს სამშაბათს სესიაზე, ამიტომ დღეს ამიტომ ვატარებ ჩვენ ამ კომიტეტის თემას და თხოვთ ხელსაწერით დამედასტუროთ, ვინ არის მომხრე. ვინ არის წინააღმდეგი? გადაწყვეტილება მიღებული გვაქვს ჩვენ. ანუ კი ბატონო, გილოცავთ და მოვალ წარმატებები. რო სტენოგრამაში ჩაიწეროს, დიდი ბოდიში უნდა გითხრათ ამ საორგანიზაციო გაუგებრობისთვის. მაგრამ ჩვენგან არ იყო ეს გაუგებრობა, მაგრამ მე გიხდით ბოდიში. ადამიანის უფლებების კომიტეტის თავმჯდომარეს გიხდით.